ხოლ ბათუმი სამედიცინო ტურიზმისა და აღჭურვილობის საერთაშორისო გამოფენას უმასპინძლებს ექსპომენტ ბათუმი რეგიონში პირველად ჩატარდება. ღონისძიება იმ შესაძლებლობების და სამედიცინო სერვისების გაცნობა პოპულარიზაციას ითვალისწინებს, რომელსაც საჭაროში მოქმედი სამედიცინო დაწესებულებები მომხმარებლებს თავაზობენ. გამოფენაში მონაწილეობენ საქართველოში და უცხოეთში მოქმედი სამედიცინო კლინიკები. გამართება სისხლის უფასოდ ჩაბარების აქციაც, ბათუმის სამედიცინო აკადემიის სტუდენტთა კონფერენცია და იმიტირებული პირველადი სასწრაფო სამედიცინო დახმარება. გამოფენა 16 აპრილს დასრულდება. ღონისძიებებს ორგანიზებას კომპანია ჯეონეტ ექსპო უწევს. გამოფენა 14-15-16 აპრილს ჩატარდება. ეს იქნება სრულიად თავისუფალი, ყველა შეუძლია მობრძანდეს და იმ აქტივობებში ჩაერთოს, რასაც პროგრამით გათვალისწინებულად გეგმავთ. ეს იქნება გაახალგაზრდავების ლაზერო ეპილაცია, C ჰეპატიტის უფასო ვაქცინაცია შეუძლიათ ჩაიტარონ, სისხლის ჩაბარების აქცია გვაქვს, შიდზე შეუძლიათ საკუთარი ანალიზი აიღონ. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩართულები არიან შეზღუდული შესაძლებლობის პირების ორი სარეაბილიტაციო ცენტრია წარმოდგენილი, ისინი საკუთარ ნამუშევრებს წარმოადგენენ.